მოგესალმებით, ჩემი ახალი გოგონა და მე და ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს ორქიდეომანების არხზე. ეს არის ორქიდეების მოყვარულების და არა მხოლოდ ორქიდეების მოყვარულების არხი, მცენარეების მოყვარულებო. შემოგვიერთდით, აქ ნახავთ ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას. ეს ვიდეო არის გაგრძელება წინა ვიდეოში, სადაც საუბარი იყო მზის ენერგიაზე, მზის გამოსხივებაზე, სინათლეზე, სპექტრზე და ასე შემდეგ და ყველაფერ ამის გავლენასა და როლზე მცენარეების ზრდაგანვითარებაში. ვიდეოს გახლეჩვა მოგვიწია ორ ნაწილად გავგებარი ტექნიკური მიზეზების გამო, ალბათ იმიტომ რომ ვიდეოს ფორმატი კომბინირებულია და YouTube-მა ესე ვერაო. ამიტომ ამ ვიდეოს დავიწყებთ იქიდანაც, სადაც დავასრულეთ წინა ფრაგმენტი. ინტერნეტში ვიპოვე ძალიან ლამაზი ვიდეო იმის შესახებ, თუ როგორ ხდება სცენარის აღმოცენება. ასე რომ მეგობრებო, შემოგვიერთდით, თუ ვინმე ჯერ კიდევ არ გამოუწერია ეს არხი. ქვედა მარჯვენა კუთხეში ნახეთ რა ფერია სიტყვა. ინგლისურად არის subscribe, თუ წითელია, იმას ნიშნავს, რომ ჯერ ჩვენ არ მეგობრობთ, დააჭირეთ და არხი გამოიწერება. თუ სიტყვა ნაცრისფერია, ესე იგი ჩვენ უკვე ერთად ვართ. ეს ერთი და მეორე, ალბათ აქვს აზრი უყუროთ წინა ფრაგმენტს, რადგან ეს იქნება მისი გაგრძელება. ასე რომ მოკალათდეთ. მოგვიწევს ალბათ პერიოდულად ვიდეოს გაჩერება, იმიტომ რომ არის გრაფიკები. ძალიან რთული იქნებოდა იმ თემის შეხება, რომელზეც ვსაუბრობ, ამ გრაფიკებისა და რაღაც ვიზუალური მასალის გარეშე. და რაც მთავარია, უნდა ვთქვა, რომ ეწვიეთ შესანიშნავ საიტს. ყვავილების მოვლა, რაც იგივეა ყვავილები ჯი, აქ ნახავთ ინფორმაციას აბსოლუტურად ყველაფერზე და რაც მნიშვნელოვანია, ეს საიტი პერიოდულად ახლდება და ასევე შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ Facebook გვერდებზეც. მაშასე ვიწყებთ მეორე ნაწილს. რაც არ უნდა ვისაუბრო, ალბათ აჯობებს, რომ ვიდეო მასალა წარმოვადგინო, ინტერნეტში ნახე შესანიშნავი ფილმი, თუ როგორ აღმოცენდება მცენარე. ყველაფერი ეს ხდება, რა თქმა უნდა, სოლარული ენერგიის გავლენით და ბევრს არ გავაგრძელებ, უბრალოდ თქვენი ყურადღება მინდა შევაჩერო ამ ვიდეოზე. ძირითადი ფაქტი: თესლის აღმოცენება ხდება მიწაში, ჩვენ ეს ვიცით სითბოსა და წყლის გავლენით, ფაქტიურად სიბნელეში, და შემდეგ უკვე მზის ენერგია სიგნალს აძლევს მცენარეს, რომ დაიწყოს ზრდა და ამ სიგნალის და ამ ენერგიის გავლენით მცენარე არღვევს ისეთ ფიზიკურ დაუწერელ თუ დაწერელ კანონს, როგორიც არის გრავიტაცია. ეს არის მაგნიტური ველის გავლენის შედეგად, მაგრამ მცენარე ზის ენერგიის გავლენით არღვევს გრავიტაციის ძალას და ისწრაფვის სინათლისაკენ. სხვადასხვა სპექტრს სხვადასხვა გავლენა აქვს და ლურჯი სპექტრი თუ ხელს უწყობს მცენარის გამყარებას, წითელი სპექტრი ხელს უწყობს და აუცილებელია იმისათვის, რომ მცენარე გაიზარდოს სიმაღლეში. ამის შესახებ ჩვენ ქვემოთ კიდევ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. ჩვენ ვთქვით, რომ სინათლე იშლება 7 სხვადასხვა ხილულ სპექტრად და მათი ერთიანობა არის თეთრი და გავიხსენეთ კიდევაც ისარტყელა. მაგრამ ბოლო გამოკვლევებმა დაადასტურეს, როგორც წერია და ამბობენ მეცნიერების აზრი, რომ სინამდვილეში ჩვენ გვაქვს სამი ძირითადი ფერი: წითელი, ლურჯი და მწვანე, და ამ ფერების სხვადასხვა კომბინაცია იძლევა დამატებით ფერებს. ახლა ჩვენ ხედავთ გრაფიკს, რომ წითელი და მწვანე ერთად იძლევა ყვითელს, წითელი და ლურჯი ერთად იძლევა მელნისფერს, ხოლო სამივე ფერის ერთობლიობა იძლევა თეთრ სინათლეს. რაში გვჭირდება ჩვენ ამის ცოდნა? თუ მართლაც და სამი ძირითადი ფერი არის, მაშინ უფრო მარტივად ყოფილა საქმე, რაც შეეხება სპექტრებს, და დავიწყოთ მწვანე ფერით. ვახსენე, რომ მცენარეში ჩვენ სცენარე შედგება სხვადასხვა პიგმენტებისაგან, შეიცავს სხვადასხვა პიგმენტებს და ძირითადი ყველაზე ხშირად ხსენებული ეს არის ქლოროფილი. ზუსტად ქლოროფილის დამსახურება არის, რომ ფოთლებს აქვს მწვანე ფერი.
ეს რას ნიშნავს, რომ ფოთოლი ირეკლავს მწვანე ფერს, არშთანთქავს მწვანე სპექტრს, უფრო სწორად არშთანთქავს და ამიდან გამომდინარე, ამ ყველაფრიდან გამომდინარე, მოხდა ისეთი დასკვნის გაკეთება, რომ იქნება თუ არ იქნება სინათლეში მწვანე ფერი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ თავისთავად ქლოროფილი უზრუნველყოფს ამ პიგმენტის არსებობა, უზრუნველყოფს მცენარეში მწვანე ფერის არსებობას. ანუ რა გამოდის, თუ მწვანე ფერის არსებობა ან არარსებობა მცენარეზე არავით ან გავლენას ახდენს, მაშინ რჩება ორი ფერი, ლურჯი ფერი, როგორც მას ეძახიან მოკლე ტალღები და წითელი ფერი, როგორც მას ეძახიან გრძელი ტალღები. ამ ორი ფერის მონაცვლეობა განაპირობებს მცენარის ზრდა განვითარებას და თითოეულ სპექტრს აქვს თავისი როლი მცენარის არსებობაში. მაგალითად, ლურჯი ფერის გავლენით მცენარეს ეძლევა ბრძანება, რომ ერთი იპოსტასიდან, მოდი ეს სიტყვა შემოვიყოთ, გადავიდეს მეორეში. თესლის აღმოცენება, ყლორტის გამოსვლა, ყვავილის გამოტანა, კვირტის გამოტანა, ყველაფერი ეს პროცესი გავიხსენოთ, რომ ხდება ან ღამე, ან დილას უთენია. ანუ როდესაც ზის ამოსვლასთან ერთად აქტიურდება ლურჯი სპექტრი. ესე იგი, მცენარეს ეძლევა ბრძანება, რომ ერთი იპოსტასიდან დაიწყოს მეორეში გადასვლა. თესლიდან გამოიტანოს ფესვი და ღერო, ღეროდან გამოიტანოს ფოთოლი, ფოთოლიდან, ანუ ღეროდან აღმოაცენოს საყვავილე, კვირტი და ასე შემდეგ. რა შეეხება წითელ ფერს? წითელი ფერიც ორ წითელ ფერზეა საუბარი, მოკლე წითელი ფერი და გრძელი წითელი ფერი. წითელი ფერის საშუალებით მცენარის უჯრედების დაყოფა ხდება და შესაბამისად ხდება მცენარის ორგანოების ზრდა. მაგალითად, თუ ლურჯი ფერის დახმარებით გამოიტანა ფოთოლი, წითელი ფერის დახმარებით ფოთოლში მოხდა უჯრედების დაყოფა და ფოთლის ზრდა. შესაბამისად, ასეთი მონაცვლეობის წყალობით არის, რომ მცენარე იწყებს ზრდას და განვითარებას. მინდა ბოლო გრაფიკი წარმოვადგინო სამწუხაროდ. გრაფიკების გარეშე ამ ვიდეოში არაფერი გამოვა და იმედი ეს მართლა ბოლო გრაფიკი იქნება. და ამ გრაფიკზე ჩვენ გვაქვს ორი სპექტრი. ლურჯი და წითელი, სხვა ყველაფერი დანარჩენი, მათ შორის მწვანეც დავივიწყეთ და ორ სპექტრის გამოსახულება გვაქვს სვეტის სახი და სვეტების ქვემოთ არის წაწერილი რა გავლენა აქვთ მათ მცენარეებზე, ანუ ლურჯი. იმისათვის, რომ ერთი ფორმიდან გამოცენდეს მეორე ფორმა აქტიურად, ახალი ყლორტები გამოიტანოს, ახალი ფოთლები, ახალი საყვავილები და გამსხვილდეს ღეროები, მცენარეს ჰქონდეს სიმყარე და წითელი ფერი გავლენას ახდენს ნივთიერებათა ცვლაზე, ანუ ფოტოსინთეზი, ეს იგივეა მცენარეებისათვის, რაც ნივთიერებათა ცვლა და უკვე არსებული ორგანოების გადიდება, გაზრდა, დასრულება, ზრდის დასრულება, ყვავილობა, დაყვავილება უფრო სწორად, ნაყოფის გაზრდა და ნაყოფის მომწიფება. აქვე გრაფიკზე სამი ხაზი გვაქვს. პირველი ღიაფერის არის ფოტოსინთეზი, როგორც ვთქვი, ეს არის იგივე მცენარეების ნივთიერებათა ცვლა. ლურჯი სპექტრის შემთხვევაში ნივთიერებათა ცვლა ცოტა შენელებულია და წითელი სპექტრის შემთხვევაში ეს ყველაფერი არის გაძლიერებული და ზუსტად ამიტომ მცენარე იზრდება, ესე რომ ვთქვათ, სიმაღლეში, სიგრძეში და ასე შემდეგ. შემდეგი ფერი არის წვანე, ეს არის ზრდასრულობა. როგორც თქვი, ლურჯი ფერი იძლევა ბიცკს, რომ გამოცენდეს რაღაც ახალი ორგანო, ხოლო წითელი ფერი იძლევა ბიცკს, რომ ეს ყველაფერი დასრულდეს და გაიზარდოს და მაგალითად ფოთოლი გაიზარდოს თავის სიდიდეში, ნაყოფი დამწიფდეს, კიდე რა ვიცი, ფესვი დაგრძელდეს, დასრულდეს და ჩვენ შემთხვევაში, ყვავილების შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, ყვავილობას და ყვავილობა არის მოცემული წითელი ფერით. თქვით, რომ ახალი ორგანოს გამოტანა, საყვავილეს გამოტანა ლურჯი ფერის მადლეწყალობა შეიძლება ჩაითვალოს, ხოლო ყვავილის გაზრდა, გაფურჩქნა და ყვავილის დამშვენება, ესე რომ ვთქვათ, არის უკვე წითელი ფერის მადლი და წყალობა.
ეს არის ის, რაც დღეს დაასკვნეს მეცნიერებმა და ამიტომ არის ხოლმე, რომ უმეტეს შემთხვევაში ამ სპექტრების თამაშით აღწევენ უკვე სასურველ შედეგს. დღეს უკვე ისე წინ წავიდა ტექნოლოგიები, რომ თუ მაგალითად ჩვენ შემთხვევაში ორქიდეას ბუნებრივ პირობებში სჭირდება 6 წელი მისათვის, რომ გაიზარდოს და გაყვავდეს, თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით და ტექნოლოგიებში იგულისხმება არა მარტო სასუქები, არამედ სინათლის მართვა, სინათლის სპექტრის მართვა, ორქიდეის ზრდა განვითარება შესაძლებელია წელიწადნახევარში. ამიტომ ეხლა თანამედროვეობაში ძალიან ხშირად გამოდის ორი ნათების ნათურა. უმეტეს შემთხვევაში ეს არის ლურჯი ნათება და წითელი ნათება და ამ ნათურებს აქვს თავისი დანიშნულება. ცდილობენ, რომ ნათურას დაამატონ ინფრაწითელი და ულტრაიისფერი გამოსხივებაც, რადგან ეს, როგორც ვთქვი, ულტრაიისფერი ლურჯთან არის ახლო, ინფრაწითელი წითელთან და ეს უფრო სრულყოფს ამ პროცესს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, თუ რამდენი ლურჯი, რა სიძლიერის ლურჯი ნათება იქნება და რა სიძლიერის წითელი ნათება, შესაძლებელია მცენარეების ზრდის ტემპების დარეგულირება. ასე მაგალითად, იმისათვის, რომ მივიღოთ კარგი ჩითილი, ჩვენ გვჭირდება, რომ ლურჯი ნათება იყოს ძლიერი, და იმისათვის, რომ მცენარე დასრულდეს ზრდაში, ჩვენ გვჭირდება, რომ წითელი ნათება იყოს ძლიერი. ცალ-ცალკე, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შესაძლებელია, მაგრამ ერთმანეთის გარეშე, ნუ ღებულობთ, ესე რომ ვთქვათ, არც თუ ისე სასურველ ეგზემპლარებს. ეხლა უბრალოდ დააკვირდით ფოტოსურათებს, თქვენ აქ ხედავთ სხვადასხვა სიდიდის მცენარეებს და როგორ ხდება ხოლმე, რომ თუ სჭირდებათ, რომ გამოიყვანოთ კარგი ჯამთელი ჩითილი, მაშინ აძლიერებელ ლურჯ ნათებას, ხოლო თუ სჭირდებათ, რომ დაასრულო მცენარე, გაიზარდოს მცენარის ფოთლები და ქონდეს ძალიან კარგი დიდი ყვავილები, მაშინ აძლიერებენ ხოლმე წითელ ნათებას. აი ეს ხდება დღეს თანამედროვეობაში, თანამედროვე სათბურებში, რომ ნივთიერებათა ცვლის და ჩქარება ხდება არა მხოლოდ სასურქებით, არამედ ნათურებითაც, ჩემო მეგობრებო. ჩვენ ნამდვილად გაგვიჭირდება მართვა, სპექტრების წითელი ნათება, ლურჯი ნათება. ვანათებთ იმ ნათურებით, ვეხმარებით მცენარეებს ისე, როგორც შეგვიძლია, მაგრამ როდესაც არის არჩევანის საშუალება, მაშინ უნდა ვიცოდეთ, საიტკენ გავაკეთოთ არჩევანი და დასკვნის სახით კიდევ ერთხელ დავწერ, რა საჭიროა, რა მნიშვნელობა აქვს ლურჯ და წითელ ნათებას. დავიწყოთ ლურჯი ფერით. ლურჯი და ულტრაიისფერი, ეს არის ახლოს მყოფი სპექტრები და, როგორც ვთქვი, ეს არის მოკლე ტალღების სპექტრები. ულტრაიისფერი და ლურჯი, ესენი ერთად განიხილება, როგორც წესი, ნათება აუცილებელია იმისათვის, რომ მცენარემ ერთი ფორმიდან მოახდინოს მეორე ფორმაში გადაზრდა, ანუ ვეგეტაციისათვის. თუ გვინდა ჩვენ გვქონდეს საკმაოდ ძლიერი ჩითილი, მაშინ უნდა ლურჯი ნათება იყოს ძლიერი. წითელი ნათება საჭიროა იმისათვის, რომ უკვე არსებული ორგანო, ფოთოლი, საყვავილე, ყვავილი გაიზარდოს და დამწიფთეს ნაყოფი. თუ აკლია ლურჯი ფერი, მაშინ მცენარე რაღაცნაირად იწელება და არის მყიფე და სუსტი. თუ აკლია წითელი ფერი, უბრალოდ მცენარე შეიძლება იყოს დაბალი, მსხვილი, ჩახუნძლული, მაგრამ არ გაიზარდოს და არ დაასრულოს ზრდა. სეზონის მიხედვით, წელიწადის დროების მიხედვით, მზის სპექტრში ეს ლურჯი და წითელი ნათება არის განსხვავებული. ამიტომაც არის, რომ გაზაფხულზე მცენარე ვითარდება სხვანაირად და შემოდგომაზე მცენარე ვითარდება სხვანაირად. გეოგრაფიული არეალის შემთხვევაშიც მაღალ მთებში ინფრაწითელი, ულტრაიისფერი უფრო სწორად უნდა მეთქვა, ნათება ძლიერია და შესაბამისად იქ მცენარეები არის უფრო დაბალტანიანი, ხოლო ბარში და, ნუ, გეოგრაფიულად რო თქვა, ეკვატორთან ახლოს მცენარეები არიან უფრო მაღალტანიანი და ფართოფოთლოვანები. ანუ ეს ყველაფერი არის რაღაცნაირად ბუნებაში ჩადებული და გათვლები. რაც შეგვეხება ჩვენ, როგორც ვთქვი, თუ არსებობს არჩევანი და თუ ვიცით რა დანიშნულებისთვის გვინდა, მაშინ რა თქმა უნდა სწორად მოახდენთ შერჩევას, როდესაც ჩვენ მცენარეებს სჭირდება ხელოვნური ჩარევა. ეს ერთი. და მეორე, ამ თემების ცოდნა, თუნდაც ასეთ ზოგად
დონეზე, როგორც მე გადმოვეცი, დაგვეხმარება, რომ მცენარე უფრო განვავითაროთ და არ მოვახდინოთ ისეთი ზემოქმედება, რომელიც გამოიწვევს ჩვენი მცენარეების დაღუპვას. ზედმეტი განათება ცუდია, განათების ნაკლოვანება ცუდია. ეს არის ის, რაც მინდოდა მეთქვა. ამ ყველაფრის გაზომვა შეიძლება და თანამედროვე ტექნოლოგიები, რა თქმა უნდა, ბევრჯერ თქვი, რომ ვითარდება და შემდეგ ვიდეოში წარმოგიდგენთ მე უბრალოდ სპექტრომეტრს, რომელიც ასე გადმოვიწერი, არსებობს ეგეთი აპლიკაციები, ჯერ ბოლომდე ვერ გამირკვევია, როგორ შეიძლება ამის ხმარება, მე უბრალოდ წარმოგიდგენთ, რომ ეს ყველაფერი არსებობს და ამით შეიძლება რაღაც დასკვნებიც კი გავაკეთოთ. ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ მობილური აპლიკაცია, როგორც შეგვიდით, რომელიც დაგვეხმარება სინათლის სპექტრის გაზომვაში. ეს აპლიკაციაც განკუთვნილია Android-ისათვის, ამიტომ გადმოვწერე Google Store-დან. აი ეს არის ეს აპლიკაცია Spectroidy, რომელიც ზომავს სინათლის სპექტრს. როგორც ხედავთ, რაღაც თამაშობს. და თუ კარგად დააკვირდებით, როგორც კი ამოვიღებ ხმას, ტალღები იწევა ზემოთ. და ქვემოთ ასევე მოცემულია სპექტრი ფერებში. უმეტესწილად ეს არის ლურჯი, წითელი, ყვითელი ფერი. ეს არის ერთ-ერთი აპლიკაცია, რომელიც ზომავს ტალღების სიხშირეს და ტალღების არსებობას. როცა ჩერდები რაღაც პარამეტრები იწევს. და ეს არის ზუსტად სინათლის პარამეტრები. როგორც თქვი, სინათლე არის ტალღა და იქიდან გამომდინარე რა სიგრძისაა ტალღებს შორის დაშორება. ზოგჯერ ტალღა აღექმევა როგორც სინათლე, ხოლო დიდი ტალღების შემთხვევაში აღექმევა როგორც ხმა, ბგერა. ეს ძალიან შორს აგიყვანს. მე უბრალოდ აი ესე შემოგთავაზებთ ამ აპლიკაციას და მინდა ასევე გთხოვოთ, რომ თუ ვინმე სწორად იცის, როგორ შეიძლება ამ აპლიკაციის გამოყენება, ან თუ შემომთავაზებს რომელიმე ალტერნატიულ აპლიკაციას, სადაც იქნება მხოლოდ სინათლის სპექტრი გაზომილი, იქნები ძალიან კმაყოფილი და ბედნიერი. ესეთი აპლიკაციები არსებობს, უბრალოდ აპლიკაცია ეთხოვს დამატებითი ტექნიკური საშუალებების შეძენას. და მე ამ ეტაპზე არ ჩავთვალე საჭიროდ. ეხლა ისევ დავდუმდები და თქვენ ნახეთ, როგორ ზომავს ეს აპლიკაცია სინათლის სპექტრს. ის რომ ყველა მცენარეს არ აქვს მწვანე ფოთოლი, ეს არის ფაქტი. და შეიძლება ფოთლი შეფერილობა საერთოდ არ იყოს ერთგვაროვანი. და ის, რომ ზოგ მცენარეს საერთოდ არ აქვს ფოთოლი, ესეც ფაქტია. მაშრავუყოთ მთელ იმ ინფორმაციას, რომელიც გაჟღერებული იყო ვიდეოში. არც არაფერი მეკობრება, ყველა მცენარეს აქვს თავისი ბიოლოგიური ციკლი, თავისი პიგმენტაცია და იმისათვის, რომ სწორად გავიგოთ, თუ რომელ მცენარეს რა მახასიათებლები აქვს და როგორც ყოველთვის ვიძახი, რა მოთხოვნები აქვს სინათლის მიმართ, უნდა ეწვიოთ საიტს ყვავილები G. ხოლო რაც შეეხება კონკრეტულ პიგმენტაციას და ფოთლების ქონა არ ქონას, რა თქმა უნდა, აქაც მიდის ფოტოსინთეზის პროცესი. უბრალოდ ოდნავ განსხვავებული იქნება ინტენსიურობა, ოდნავ განსხვავებული იქნება ბიოლოგიური ციკლი და როგორც თქვი, განსხვავებული იქნება, რა თქმა უნდა, მოთხოვნა სინათლის სპექტრის მიმართაც. და ბოლოს პრაქტიკულ რჩევაზე რომ გადავიდეთ, როგორ გავიგოთ, აკლია მცენარის სინათლე თუ ზედმეტია განათება. ამისათვის ალბათ ჯობია ჩემი რეამინაშკები მოიხმო. ესეც ჩემი რეამინაშკები, რომლებიც გადიან აქტიურად გადიან ყურნალობას. აქ სხვადასხვა შემთხვევები ერთად მოყრილი, მაგრამ განვიხილოთ ჯერ ყველაზე სტანდარტული. როდესაც ირღვევა მცენარის სინათლის რეჟიმი, მაშინ იცვლება ფოთლების ფერი, ანუ იცვლება ფოთლის პიგმენტაცია. უმეტეს შემთხვევაში და სტანდარტულად, როგორც წესი, ფოთოლი ყვითლდება. თუმცა, აქვე მინდა დავძინო, რომ ფოთლის გაყვითლება ყოველთვის როდის ნიშნავს სინათლის რეჟიმის დარღვევას, მაგრამ ეხლა ჩვენ სინათლეზე ვისაუბროთ, ანუ ფოთლის პიგმენტაცია იცვლება და ყვითლდება.
თითქმის ერთი და იგივე სიმპტომი აქვს მეტობის შემთხვევაშიც და ნაკლებობის შემთხვევაშიც. როდესაც მეტია სინათლე, ფოთლიდან იწყება წყლის ინტენსიური აორთქლება, ბუნებრივია ფოტოსინთეზი მიმდინარეობს უფრო ჩქარა ვიდრე საჭიროა და ფოთოლი იწყებს ხმობას. ხოლო როდესაც ნაკლებია სინათლე, პირიქით ნელდება ფოტოსინთეზის პროცესი, და არ მიეწოდება სასურველი რაოდენობა განათების და შესაბამისად ფოთოლი კარგავს პიგმენტაციას. ანუ როდესაც დაიწყება ფოთლის გაყვეთლება, დავაკვირდეთ როგორი სინათლის რეჟიმი გვაქვს ჩვენ. გავიხსენოთ, რომ ოპტიმალური განათება არის 6500 ლუქსი და ეს არის გაფანტული სინათლე, მაგრამ არავითარ შემთხვევაში პირდაპირ მზის სხივები. თუმცა ყოველთვის როდის ყვითლდება ფოთოლი და ეხლა მე სხვა შემთხვევაც მინდა წარმოგიდგინოთ, ანუ რეჟიმის დარღვევის შემთხვევაში იცვლება პიგმენტაცია და ფოთოლი შეიძლება გამუქდეს და აქ გვაქვს ორი შემთხვევა. დავაკვირდეთ. როდესაც ფოთოლი მუქდება და პიგმენტაცია იცვლება ციწითლისკენ. ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ ახლოდან, აი აქ არის უკვე ციწითლისკენ წასული პიგმენტაცია. ეს იმას ნიშნავს, რომ განათება იყო ზედმეტი. აი ახლა მე ავწიეს ფოთოლი და შეხედეთ, სადაც სინათლე არ ხვდებოდა, იქ ფოთოლს აქვს ნორმალური მწვანე ფერი, სადაც ხვდებოდა არის წითელი. ანუ წითელი პიგმენტაცია ეს არის სიგნალი, რომ იწყება აქტიური ფოტოსინთეზი. სპექტრი და საორიენტაციო წითელი სპექტრი არის საკმაოდ მაღალი და აორთქლებაც იზრდება და შესაბამისად თუ საკმარისი ტენი არ არის გრუნტში და ჰაერში, მცენარე შეიძლება დაიღუპოს. ამიტომ მივაქციოთ ყურადღება. ხოლო თუ პიგმენტაცია მუქდება, მაგრამ იცვლება მუქი წვანისაკენ, აქ კარგად ჩანს, რომ არის წითელი, აქაც თქვენ აი ხედავთ, რომ წითელი ზოლები დასდევს გარშემო. ხო, რას ვამბობდი? თუ არის მუქი წვანისაკენ, ეს იმას ნიშნავს, რომ სინათლე ნაკლებია, შენელებულია ფოტოსინთეზის პროცესი და მცენარე იწყებს შენელებას ზრდასა და განვითარებაში და საბოლოო ჯამში შეიძლება სავალალო შედეგამდეც კი მივიდეთ. ასე რომ ჩვენი ფოთლები არის ინდიკატორი, რა ხდება ჩვენი მცენარეების თავს. აქ ორი სხვადასხვა ვარიანტია. ამ ორი მცენარის შემთხვევაში იყო დარღვეული სინათლის რეჟიმი ნაკლებობისაკენ და იყო გადარწყვა. ამ ორი სცენარის შემთხვევაში იყო პირიქით მეტი სინათლის რეჟიმი და იყო ხმობა. ვნახოთ ეს ყველაფერი როგორ იქნება. და თუ თქვენ გაინტერესებთ ამ ჩემი რეამინაშკების თავს რა და როგორ მოხდება, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი. მომავალი ვიდეო იქნება საკმაოდ საინტერესო, ცოტა უფრო მოგვიანებით, როცა მე ეს ყველაფერი ხილულ შედეგს მომცემს. და სანამ მასალა მოიწიე, ვიდეო ჩავწერე და ვამონტაჟე, ჩემმა ზარმაცუკა გოგომაც ინება და გაიშალა და ზუსტად აი ამ მაჟრულ ნოტაზე მინდა დავასრულოთ ჩემი ვიდეო. მეგობრებო, დავაკვირდეთ ჩვენი მცენარეების ფოთლებს და თუ ხედავთ, რომ პიგმენტაცია იცვლება, დავაკორექტიროთ სინათლის რეჟიმი. თუ გვიდგას ფანჯარასთან, მაშინ სასურველია, რომ გადავიტანოთ სხვა ნაკლებად განათებულ ადგილზე. თუ ასეთი შესაძლებლობა არ გვაქვს, დაუბუროთ ჩვენი ფანჯრები, შესაძლებელია წულით ან მატოვი, ეგრეთ წოდებული მატოვი პოლიეთილენის ცელოფნით. მე ზაფხულში მქონდა საოფისე ფაილები გაკრული ფანჯარას, ეხლა უბრალოდ არ მაქვს, თორემ განახევდით. და თუ სინათლე ნაკლებია, გადავიტანოთ უფრო განათებულ ადგილზე, რომ მე ჩვენმა გოგოებმა გაგვახარონ. აქ მინდა დავასრულო ეს გრძელი ვიდეო, იმედია იყო საინტერესო და ინფორმატიული და პრაქტიკული რჩევებითაც გაჯერებული. თქვენი იმედი მაქვს, დამიკომენტარეთ, დამილაიქეთ, გამიზიარეთ თქვენი გამოცდილება, რადგან ჩვენ ყველას გვაქვს ერთი მისია: სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.